მოგესალმე ბით ყველას საბალახოთ მყავს ახლა გამოყვანილი ცხოველები, ძროხები და რამოდენიმე თხაც მყავს ვაჩვებ ჯერ რომ ამათ დაძდევს ხოლმე დედლებს თხას აი იქით არის იქით არიან საბალახოთ ვარ გამოსულები რომ პატარა როცა თავისუფალი დრო მაქვს ხოლმე გამომყავს გარეთ ხანს მომაქვს ახლა რამოდენიმე დღე იქ ეზოში იყო ხოლმე და მოვთიბავ მოუტან ხან გარეთ გამოვიყვან სანამ თიბვები მორჩეს რომ აქ საძოვარზე სანამ გამოიყვანო პატარა ადგილებია სადაც ანარ გაგექცეს სხვის ყანაში, მაინც ახლა კაცი წვალობს, შრომობს, ყველას უნდა თივა. ამიტომ გაფრთხილება უნდა სხვის ქონებასაც. ჩამგამოსული ვარ რამოდენიმე საათი. რამოდენიმე საათი არ უნდა, 1-2 საათი საკმარისია, იმიტომ რომ დაყრილი მაქვს ცოტა. დილაზეც უკა კარგად ვაჭამე და მაინც გამოვიყვანე გარეთ. და თან აქ ტერიტორიას უყურებ ხოლმე რა თუ სადმე ნაგავნუგავი აქ ახლა შემხთა რამოდენი მერთად ვაგროვებ რა აი იქ ბოტი ვნახე აქ აქ ეს ვნახე ერთად ვაგროვებ ამას უყველას იქით კიდე ის რავი რომ მე რა ცხოველმა არ შეჭამოს და მოვაგროვო და გავიტანო აქ ეს ბოტია იქით მაქვს კიდე რამ აი მინდორზე დავდივარ და მე აქედან ნელ-ნელა ავკრეფავთ თუ სადმე რამეა და არ არის ხოლმე ანუ თხა საერთოდ არ ეტანება საერთოდ და საქონელის ოღონდ რამე დაანახე საჭმელი ეგრევე ჩასანსლავს ეგრევე რაღაცას იკრავს პირში ახლა მწვანე ბალახი არის ან სხვათაშორის კარგი ანუ აქეთ არ არის საძოვრები სა არის ნორმალურად არის საძოვრები ისიც არის ეკლიანის ისინი აგერ იქით შორტ არის ბლომად არის ახლა სოფელში არ ყავთ ბევრი საქონელი პირიქით სოფელში ხალხი აღარ არის ძალიან ცოტა არის დარჩენილი ხალხი სოფელში და ისიც მოხუცები მარტო სხვები არა და ძალიან ცოტას ყავს საქონელი უკვე ძალიან ცოტას ტერიტორია არის მაგის საშუალებას გაძლევს უბრალოდ თიბები რო დამთავრდება უფრო დიდი სივრცე გაქვს რომ გაატარო იმამდე საძოვრამდე და რა შეეხება აი მე მაგალითად ახლა ხო ამ აი ბალახს ჭამს საქონელი და მწვანე ბალახზე ზოგადად რო უყურებ რძე მეტი აქვს მაგრამ ცხიმიანობა დაბალია ყველი სხვანაირია, ანუ სხვანაირი გემოსი და სპეციფიური გემო აქვს ყველის. მე მაგალითად ზამთრის საჭმელზე მოყვანილი ყველი უფრო მომწონს ვიდრე ზაფხულის. აი ხლა ამ დროის მაგალითად ამ დროის ყველი არ მომწონს მე პირადად. რაო ბიჭო, ჰა? ამ დროის არ მომწონს, იმიტომ რომ კი кайია, მაგრამ ანუ აი შემოდგომა, აი ზამთრის ყველი არის ვაფშე სხვანაირი, ცხიმიანი. ძალიან გემრიელი არის ზამთრის ყველი. მე მაგალითად აი ესე მომეჩვენა თუ აი ესე რავი, მომეჩვენა თუ აი ესე ზამთრის ყველი ბევრად ჩემი კომბალე. ბევრად სასია მოვნუარი. მაგრამ ზაფხულისიც რაღაც თავისებური სპეციფიურია. ხოლო დიდი ნასვრეტები აქვს. ყველს გადაუღებ მე სურათსაც. დიდი ნასვრეტები აქვს ყველს და ადვილად ფუვდება ზამთრის ყველი, ისე ადვილად ვერ ფუვდება. გაფუება ვაჭირდება ყველს. ასე ვთქვათ და ის უნდა ყველი რომ მოვიდე საქმეში დამწიფდეს მახსოვს ხოლმე ბავშვობაში ამბობდე რომ აი ყველას უნდა დამწიფება
ვერ ხვდებოდი ერთხი ემეთქი და დასამცირებელია ბალეა, ალუჩარი. თურმე დომებია და ესია. შრომობთ. საქმიანობთ, ახლა ცოტა გავიდე რა. წინ არ წავიდნენ იქითაც არის ხოლმე ერთი, ერთი, ერთი. აწყავს კიდე საქონელი და ერთმანეთში არ აგვერიოს, არ იჩხუბოს თორე ხა არ ვიცავნ ამერიო მოხარშულს ვიცნობ. აუ ბიჭო, კარგი, ეს არის ჩემი მცირედი ვიდეო. აი მწვანე ბალახი კარგია, მაგრამ წელს არ არის ბევრი სიტყვაზე. ხა ხო უყურებ, თითქოს ბალახი არ არის, აი პატარა ბალახი. Патара, ай пата пата патара. Ай балахи арари диди. Да пресиц звири ეგირება წელს. თივაც звири ეგირება და უკვე ფასიც ეთყობა რა თივა არ ეგირება. შარშარ მაგალითად 4 ლარი ღირდა, 5 ლარი თივა, кай თივა. მთის თივაზე მაქვს საუბარი 6 ლარი ღირდა. წელს არ ვიცი, ცოტა მინდა მთის თივა. კურდღლებისთვის მაგაზე მაგარი არაფერია, მთის თივაზე მაგარი კურდღლებისთვის არაფერია. იმიტომ რომ ჩვეულებრი იონჯას ვერ აჭმევ კურდღელს. რომ ვერ შვება რა, ისუ დაიფშვნება. კარგით. ეს არის მცირე ვიდეო. უბრალოდ მინდოდა აღმენიშნა, რომ აი მწვანეზე რძეს ბევრს გაძლევს. მაგრამ ცხიმიანობა არ აქვს მაღალი. თუ მას არ მიეცი ცოტა რაღაცა, ანა რაღაცა კომბინირებული რაღაცა მაინც უნდა მისცე, რომ ცოტა დააბალანსოს. რძე შეიძლება მოგცეს 20, 30, მაგრამ რძეს მოგცემს, ნედლ რძეს. და ყველი 6 ლიტრ ნახევრიდან არამო, ვერამო, ვერაპრიზიდებით ვერამო ყველი, სულ თავში ურტყა. და შე 7-იც გაუჭირდება. იმიტომ რომ აი მე თვითონ გავტესტე და სხვანაირად სხვა ზამთარში რო 6 და 2-ში ამომდიოდა 1 კილო ყველი 6 ლიტრაშიც. ახლა რაც ამობ 7, 7.5 ერთხელ მარტო ბალახი არაფერი არ მიოცი და შე 7 და 8 8-მდე წავიდა. ამიგი კი მოიწველეს ბევრი. მაგრამ ბევრი რადგინა ყველზე თუ მუშაობ ნედლი ანუ არ გაძლებს იმის საშუალებას. Argit, tagem, šudobepit. Argit.